მმართველებმა მოახდინონ ზურაბ ჭიაბერაშვილის თავდასხმის ფაქტზე დროული რეაგირება და დროული რეაგირება და ადეკვატური რეაგირება, როგორც უჩანანოაშვილმა განაცხადა, იმისთვის არის საჭირო, რომ ქვეყანაში ძალადობის წახალისება არ მოხდეს. ჩემთვის გაუგებარია, როდესაც ხდება ასე თქვა საკმაოდ რბილი საჭელის გამოყენება მსგავსი დანაშაულისთვის. ნებისმიერი ძალადობა წარმოშობს კიდევ უფრო მეტ ძალადობას და მე ფიქრობ მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა მსგავსი ინციდენტზე იყოს ადეკვატური რეაგირება იმისათვის, რომ არ მოხდეს შემდგომში წახალისება ახალი დანაშაულის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველთვის იყოს ადეკვატური რეაგირება სამართლებრივი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან მსგავს დანაშაულზე. ზურაბ ჭიაბერაშვილის თავდასხმის ფაქტსა და ასევე სამართალდამცველების მხრიდან რეაგირებასთან დაკავშირებით განცხადება არასამთავრობო სექტორის და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარემ გააკეთეს. ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აკვეთი ღონისძიების განხილვა არ იქნება სასამართლოში. სასამართლოში მე ვარაუდობ, რომ მიმართავენ სამართლებრივი ორგანოები აკვეთი ღონისძიების გამოყენების მოთხოვნით და უფრო ვარაუდობ, რომ შეიძლება ეს იყოს გირავნობა ან პირადი თავდებობა და მთავარი არის არა ის, რომ ეხლა შეეფარდოთ მათ პატიმრობა, როგორც აკვეთი ღონისძიება, არამედ მე როცა სასამართლო გადაწყვეტილებას გამოიტანს, სანქცია იყოს ადეკვატური. ვიზედაც არ უნდა მოხდეს თავდასხმა. როდესაც ადამიანს აყენებენ, დაზიანებებს და შემდეგ იმ ადამიანებს უშვებ ხელწერილით, ეს არის წახალისება, რომ მოხდეს ახალი დანაშაული და წახალისება იმისა, რომ თუ ხელისუფლებისათვის მიუღებელ პირზე მოხდება თავდასხმა, ხელისუფლება იქნება ძალიან მობიერი. ეს არის მართლაც საშინელი ფაქტი. ეს განცხადებები გაკეთდა სახალხო დამცველის ანგარიშის წარდგენისას. უჩან ანუაშვილი 2013 წლის ადამიანის უფლებათა დაცვის შესახებ ანგარიშს აცნობს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. ადამიანის უფლებათა დაცვის შესახებ ანგარიში საკანონმდებლო ორგანოში უკვე ორი თვეა რაც გადაგზავნილია და მასზე პარლამენტი მსჯელობას სავარაუდოდ არჩევნების შემდეგ